12 ივლისს მართლმადიდებლური სამყარო პეტრე-პავლობის დღესასწაულს ზეიმობს. Ამ დღესდღეობით წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში საზეიმო წირვალოცვა ტაძრის წინამძღვარმა მამა იოანე ვაყავლინა. მობაძავ ჩემ და იყვანით ვითარცა მე ქრისტესა. გვეუბნება წმინდა მოციქული პავლე. Მაგალითი და საქმე უფრო მოქმედებს ადამიანზე ვიდრე შეგონება და დარიგება. Ამიტომაც დააწესა ეკლესია მოხსენება წმინდათა და ხშირად გვახსენებს მათ ცხოვრებასა და საქმეებს. პეტრეს თვითონ ქრისტემ უწოდა კლდე. მართლაც მას ჰქონდა სარწმუნოება მტკიცე და შეურყეველი ვითარცა კლდე. პავლე იყო სხვა სიყვარულის არაზეც მეტყველებს მისი წერილები. Სწორედ ამ ორ სათნოებაზეა დამყარებული ქრისტეს რჯული და ეკლესია. ჯეშმარიტ ქრისტიანს შეურყეველი სარწმუნოება და სრული სიყვარული უნდა ჰქონდეს. მათი ცხოვრება გაუთავებელი შრომა, ჭირი და განსაცდელი იყო. ისინი იყვნენ ვითარცა კრავნი მგელთა შორის, მაგრამ ჭირსა და განსაცდელს არად მიიჩნევდნენ. პეტრე სარწმუნოებით ყოველ წამს მოაქცევდა და აცოცხლებდა ცოდვისაგან მკვდარ ადამიანებს, ხოლო პავლე თავისი სიყვარულით მათ განანათლებდა და ანუგეშებდა. ამ ქვეყნად დევნილნი და შევიწროებულნი ნუგეშ სარწმუნოებასა და სიყვარულში ჰპოვებდნენ. მე მინდა ეს დღესასწაული თავთა მოციქულთა პეტრე-პავლეს დღესასწაული მოგილოცოთ ყველას. ეს ის მოციქულები არიან, რომელსაც ძაღნობილი არის ზედა ეკლესია. როგორც ეუნება უფალი შენ ხარ კლდე და კლდესაზე და პეტრე მოციქულს რომ ეუნება კლდესაზე და აღვაშენო ეკლესია იქემი და ჭიანი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან მასო. აქ რომელ კლდეზეა ლაპარაკი, აქ იმ კლდეზეა რომელიც ეს სარწმუნოება ჰქონდა მას, როგორც კლდე განუტეხელი და ურყევი. და ჩვენი ეკლესია ზუსტად აფუძნებულია ამ მოციქულებზე. და თუ კი რაიმე ჩვენ დღეს გაგვაჩნია ღვთისმსახურებით ყველა ქრისტიან ადამიანს მადლი და წყალობა, ეს მოციქულების დიდი მოღვაწეობის ნაყოფია და მე ვთხოვ ჩვენ ვევედრები ჩვენ წმინდანებს, რომ ჩვენი ქვეყანა დაიცვას და დაიფაროს და ჩვენი ეკლესია და სრულიად საქართველოს. ამინ. ყველა ტყიბულს ვუსურვებ პეტრე-პავლობის დღესასწაულს, ვუსურვებ სულიერ სიმხნევას და ჩვენ საქართველოს, რა თქმა უნდა, გაძლიერებას და გაერთიანებას. ერთმა დაგვსურვებ და კარგად გამყოფოს მოციქულთა თავდის პეტრე-პავლეს დღესასწაულს გილოცავთ. თქვენ სულიერ საქართველოს, ჩვენს მამაოებს. ყველას ღმერთი შეგეძიოთ და დაბალშილი გამყოფოთ. და მივლოცო ყველას ტყიბულებს დღევანდელი დღესასწაული პეტრე-პავლობის დღესასწაული. Да, усуро ყველას ადმის გამრავლება, ერის გამრავლება და სულიერ საქართველოს მინდა მიულოცო ამ მინდა ვისარგებლო და საქართველოს ძლიანება და ჩვენი ერის გამტკიცება სულიერად გაზრდა და რომ გულისმაყოს თემა საქართველოს დღევანდელი დღის მადლი და წალობა მიიღოს ყველამ და გაითავისუფოს ეს მადლი.